შეხვევი ჩაგვივლი გვერდს, სკოლისკენ მიდიხარ. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, უდიდესი სიყვარულით და მივესალმები ჩემს უსაყვარლეს გოგო ბიჭებს, მუხარე ტანჯით მივესალმოთ ერთმანეთს. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და იმიხალ. გავიდა 47 წელი და დღეს 47 წლის შემდეგ ისევ ერთად არიან უსაყვარლესი გოგო ბიჭები. მუხარე ტანჯით მივეგებოთ ერთმანეთს ძალიან ხოთ. ტანჯი არ არის საკმარისი, მეტი აბლადი სვენდები. შენ ისევ პატარა ხარ. უსაყვარლესი გოგო ბიჭები არიან ზედუბნის სკოლის მოსწავლეები და დღეს 47 წლის შემდეგ ისევ ერთად იმყოფებიან, იხსენებენ ბავშვობის ყველაზე ლამაზ, ყველაზე ბედნიერ წუთებს, რომელიც თქვენ გაკავშირებთ ერთმანეთთან, წუთებს, რომელიც არ გტოვებთ თქვენთან ერთად, იზრდება, ღვივდება, მეტად ძლიერდება. ფაქტიც სახეზეა, რომ ამდენი წლების შემდეგ დღეს თქვენ ერთად იმყოფებით და კიდევ ერთი გემრიელი ტაშით მივეგებოთ ერთმანეთს. რა ბოლოს არის ხმა. რა თქმა უნდა, ტრადიციულად 47 წლის შემდეგ დღეს სია უნდა მოვიკითხოთ და ყველა გამომსვლელს მე მინდა მქუხარე ტაშით მივეგებოთ. ჩვენთან მოემართება აზნარაშვილი მარინა, ტაში ძალიან გყავთ. ცხოვრება იწყება. ბოჯორიშვილი თენგიზი. მერვე კლასელო. ყველა გამომსვლელს აბლადი სვენდები. გიორგაძე ვარდო. რა სწრაფად გაბრიკიძე რამაზი. რომ დაგიძახო. დმალი ოლეგი. უნდა შეგაჩერო. შენ ისევ ტაში ნუ გამიწყეო მეგობრებო. კეკენაძე მერვე თენგიზი. კლასელო. ქოთაძე ლევანი. ნა ყაველაშვილი ნათელა. ყაველაშვილი თემური. ყაველაშვილი ბესარიონი. ყაველაშვილი ნინო. ყაველაშვილი რომანი. მერვე ყაველაშვილი ჯამბული, ტაში ძალიან გხოთ. მერვე კლასელო. ყაველაშვილი ნინო ისევ. შენ ვერც კი ამჩნევ. ყაველაშვილი ამირანი. რა სწრაფად გადის დრო. ყაველაშვილი ლალი. რომ დაგიძახო. ხუციშვილი კლარა. უნდა შეგაჩერო. ბუიშვილი ნესტორი. შენ ისევ პატარა ხარ. ტაშით მივეგებოთ მეგობრებო. კლასელები ყველა ვიყავით მე მგონი ხო? და დადგა დრო გამოვაცხადოთ უსაყვარლესი კლასის რძლები და სიზეები. ტაშით მივეგებოთ ძალიან გთხოვთ. ჯაჯანიძე მამია. გაფრინდაშვილი მაია. ყაველაშვილი მანანა. მერვე კლასელო. აბრამიშვილი მაია. ტაშით მივეგებოთ. კობახიძე მაკლალა. ტალახაძე ნანა. მრეკლაძე გოდერძი. გუიშვილი ქეთინო. კვედელიძე ციცანა, ტაშით მივეგებოთ ძალიან ხო? იყოს ორივენი ჩვენ. ესენი არიან უსაყვარლესი ადამიანები ამდენი წლების შემდეგ და კლასელებს ვთხოვთ, რომ ახლოს დაგვიდგეთ, რაც შეიძლება. ეხლა უნდა ავაშუშხუნოთ აქაურობა და კიდევ ერთხელ ყველაზე ომახიანად მივულოცოთ ერთმანეთს დღევანდელი დღე. ზედუბნის სკოლას გაუმარ! გაუმარ! მაშ ასე ყველამ ერთად ისევე ისე როგორც თქვენს ბავშვობაში. 3 2 1 კი მერვე კლასელო. აბა აბა უფრო ომახიანად, ცხოვრიანად. შენ ვერც კი ამჩნევ ალბათ რა სწრაფად გადის დრო. გილოცავ და. მე მთელი გულით გისურვებთ, რომ როდესაც გავა 100 წელი თქვენი სკოლის დამთავრების, აი ესე მობრძანდეთ და კიდევ გაიხსენოთ თქვენი ბავშვობის ყველაზე ლამაზი და ბედნიერი წუთები. საინტერესოა რა ხდებოდა თქვენს ჯგუფში 47 წლის წინ. კლასში ვინ ყავდათ ყველაზე ცელქი და ყველაზე მოусვენარი? თემური ყაველაშვილი, რომელია? აბა მოვიდეს. ეხლა ციცელთა. ნომინაციაში ცელქი და მოუსვენარი კლასში მეგობრებო. ბატონო თემური, რას ეტყვით თქვენს კლასელებს? 47 წლის შემდეგ კიდე შევიკრიბეთ, შარშანაც შეკრებილები ვიყავით და ყველას ვუსურვებ ბედნიერებას, სისხლს, ჯანმრთელობას. ჩემო ძვირფასო ადამიანებო, კლასში ვინ ყავდათ ყველაზე მშვიდი და ბუნჩულა? რომელი? ჯამბული ერთხმა დაასახელეს, რომელია? ტაშით მივეგებოთ, ჯამბული მოვიდეს. მოვიდეს, მოვიდეს. ტაში ძალიან გთხოვთ, მოგესალმებით და გისმენთ თქვენს კლასელებს რას ეტყვით. ჩემ კლასელებს მეგობრებო, ვუსურვებ აი ყოველ უკვე ორი წელია რაც გადავიხადეთ ეს სიყვარულის ამბავი და მეორე და კიდე ერთი სამი წლის მერე გადაგვეხადოს კიდე და ვუსურვებ ბედნიერებას, ვუსურვებ სიყვარულს, სიხარულს და რა ვიცი რა, თავი მეტი ოჯახები იყო ბედნიერები. ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო, ვინ აგვიანებდა ყოველთვის თქვენ შორის სკოლაში მოსვლას? რომელი აგვიანებდა? კი ბატონო, ცელქი. რომანიო, სად არის? ცელქი იყო რომანი, იცოდა რატომ არ გამოაცხადეთო? ეხლაც ცელქობს ალბათ, არ ჩანს. გამოჩნდა მისი ცელქობა. რომანი სად არის? გაგვეპარა რომანიო. მეგობრებო, ვინ აგვიანებდა სკოლაში? ნანა ყაველაშვილი, ტაშით მივეგებოთ, მოვიდეს ჩემთან. ზღაპრულად ირტვება. ძვირფასო ნანა, რატომ აგვიანებდით სკოლაში? მე პირველ რიგში ჩემო კეთილო ხალხო, ჩემო მეგობრებო, ჩემო სიღრმის მეგობრებო, დღესდღეობით ყველაზე ბედნიერი ქალი ვარ, მე მგონია, კი არა ასე არის. რატო ვაგვიანებდი? შიაღმართი მქონდა ამოსული პატარა ვიყავი ყველაზე პატარა და ვაგვიანებდი იმიტომ. ეხლა ხო არ დავიგვიანეთ, ეს ხო მოვედი ყველაზე ადრე. ძალიან დიდი მადლობა. ჩემო ძვირფასებო, ვის უყვარდა მასწავლებლების გაწვალება? მეორეჯერ დასახელდა. გაგვიმხილეთ 47 წლის შემდეგ, რატომ აწვალებდით მასწავლებლებს? რა ვიცი, ცელქი ვიყავი და ამისათვის. და ბავშვებს უფრო უხაროდათ, მასწავლებლები რო ვაწვალებდით და შემდეგ ხან გავშლიდით ხოლმე გაკვეთილებს და გვიშვებდნენ სახლში. გულახდილობისთვის ძალიან დიდი მადლობა. თქვენ შორის ყველაზე მეტად ვის უყვარდა წიგნების კითხვა? ვარდო გიორგაძე. ვარდო გიორგაძე, ტაში! მოდი, მოდი. და ნინო ყაველაშვილი. ნინო ყაველაშვილი, ორივეს აპლოდისმენტებით მივეგებოთ. და რას ეტყვით თქვენს კლასელებს? ჩვენ კლასელებს ვეტყვით იმას, რომ ვუსურვებ წარმატებებს ყველაფერ საქმეში. ჩვენ ძალიან კარგი მეგობრობა და ამხანაგობა გვაქვს. შარშან გადავიხადეთ 46 წლის თავი და ძალიან შევიკარეთ ერთ გუნდად და აი ასეთი ერთეული, ასე ერთ გუნდად ვიყოთ შექმნილები, ვიყოთ ჯანმრთელად, კარგად და ბედნიერად კიდევ 100 წლის შენ ვერც კი არჩება. ჩემო ძვირფასო, თქვენც გისმენთ. ცოტა დავიბერე. მე არ ვიყავი ერთადერთი, მე ვიყავი ერთი მათგანი, ვისაც უყვარდა სამყაროს, ყველა ერთი ერთეული, მაგრამ ჩვენ კიდევ გვყავდა ერთი კარგი მოსწავლე, მარინა კეკენაძე, რომელიც ამ წუთში ჩვენთან არ არის და ტაში მეგობრებო. მოვიკითხოთ, მარინა, დიდი. სიყვარულით, პატივისცემით და მე მადლობელი ვარ ყველასი ასეთი მარგი ორგანიზებისთვის და შეკრებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ამ შეკითხვაზე თავად ვინ მოვა ჩემთან? ვის არ უყვარდა წიგნების კითხვა? ბიჭებს არც ერთს არ უყვარდაო. და ვინ იყო ყველაზე წუწუნა თქვენ შორის? სულ რო წუწუნებდა? არც ერთი არ გყავდა. ყველაზე მეტი შეყვარებული ვის ყავდა? არც ასეთი არ გყოლიეთ, გასაგებია. და საინტერესოა, აბა ეხა მითხარით, ცეკვა ვის უყვარდა თქვენ შორის ყველაზე მეტად? ვარდო მოვიდეს და ბიჭებიდან? ბიჭებიდან თემური. ბატონო თემური, ერთი მზარი ხო გამობრძანდეთ აქეთ. აბა აქეთ, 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 აქეთ გამობრძანდით. აბა ტაშით მივეგებოთ ჩვენს კლასელებს, ამას ვერ გამოგართვებთ. აბა ვარდო, თემური გაშალე ხელები და ტაში კლასელებო, აბა. თქვენ გაიხარეთ, აპლოდისმენტები. ვარდოს უყვარს შალა ხო? აი ხა უნდა იცეკვა. აპლოდისმენტები, მადლობა. კლასელებო, ხელები ჩავჭიდათ ერთმანეთს, მოდით ჩემთან ყველანი უკრებლი ვინც ახართ კლასელები და წავედით წრეზე, აბა მოდით ძალიან გთხოვთ. აბა ხელები მოვკიდოთ ერთმანეთს, მეგობრებო. ჯერ, ყველანი ვართ კლასელები? აბა გოგო ბიჭები გაწმენდით მეგობრებო. ბიჭებო, გოგონებს გაცეთ ხელები. დავწმენდეთ, დავწმენდეთ თქვენი ბავშვობის. აბა წავიდა, კარგია. შენ 15 წლის გაქიცეს და თითქოს დიდი ხარ. შეხვდები ჩაგრილი გვერდს, სკოლისკენ მიდიხარ. აი არ დაგვრჩათ არც ერთი მასწავლებლის გარეშე. შეხვდები გახოლებ თვალს, თუ კიდევ ერთხელ ყველამ ერთად. გილოცავ! გილოცავ! გილოცავ, ჩემო ძვირფასებო. დღევანდელი დღის ორგანიზატორი უნდა ვიკითხოთ ვინ არის. ვარდო გიორგაძე! ვარდო გიორგაძეს. რომანი ყაველაშვილი და თემური ყაველაშვილი მოვიდნენ ჩვენთან. ცხოვრების გვერდები მე თუ შავით. ორგანიზატორებს ძალიან დიდი მადლობა, გამომართეთ სასმისები და დალოცეთ კლასელებს. დაიწყე. უცვლელო თამადა. ყველაფერი არის უბლის ნება. უბლის ნებით შევიკრიბეთ, დიდხან ვიცოცხლოთ ჩვენი მეუღლეები, ჩვენი შვილებით, ჩვენი ქალიშვილით და ჯანმრთელობა, ბედნიერებას გისურვებთ, წისვლას და ყოველი წლები ყოფილიყოს ჯანმრთელობის და ბედნიერების მომტანი. დალოცვილი იყავით ჩემო საყვარლებო. აბა, ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით, ჩემო კლასელებო, ჩემო დებო და ჩემო ძმებო. განა მარტო თქვენ, ჩვენს ლექსას, სიძეებსას. 47 წლის მერე დღევანდელი დღე ჩვენთვის ეს იქცევა ტრადიციად. ალბათ უფლის ნებით იქნება ყველაფერი და ყოველ წელიწადს. ესე უკლებლივ ყოველ წელიწადს შევიკრიბებით და ყოველ დღე აღვნიშნავთ ჩვენი ზეიმი, ჩვენი სიხარული, ურთიერთ სიყვარული ყოველთვის. ახლა მართალია ყოველ დღე ვერ ხვდებით ერთხელა, მაგრამ წელიწადში ერთი დღე გამოვძებნოთ იმისთვის, რომ შევხვდეთ და ესე ის რომ ვატაროთ. გაიხარეთ, გისურვებთ ყველა წარმატებას ჩვენ ცხოვრებაში. აბა თქვენი. გატარება. დიდი მადლობა ჩემო ამხანაგებო მეგობრებო ამ შეკრებისათვის. 47 წელი. ეს ცოტაც არ არის. ჩვენი კიდევ უნდა გედვიარო ხალხზე. სულ ჯანმრთელად, ბედნიერად გახარებულები იყავით და კიდე მრავალჯერ შეკრებილი იყავით და არ დაგვიწყებოდეს ერთმანეთი. როგორც დღეს ვართ შეკრულები, ასე ყოფილიყავით. გაიხარეთ. გაიხარეთ. უხარე ამბები შვენდები. მეგობრებო, თუ გაქვთ რომელიმე სურვილი, რომ მოგისმინოთ ორიოდე სიტყვით, აბა. კლასელებიდან. მობრძანდი ჩვენთან, მობრძანდით. რაში წინაგება ძალიან ხო? პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ ვარდოს, ბატონ თემურის და რომანის. იმისათვის, რომ მე მეორე კლასის შემდეგ თითოეულ თქვენთაგანი არ მენახეთ და დღეს ეს ბედნიერება ამ ხალხმა მე მომანიჭა. მინდა რომ მთელი გულით, სულით მოგეფეროთ, გისურვოთ ჯანმრთელობა და კიდევ ერთად დიდხან ყოფნა. მიხარია, მიყვარხართ და მიამაყებით თითოეული თქვენთაგანი ამ დიდი სურვილის ასრულებაში, რომ მე პირველკლასელები ვნახე. თამადა ვინ არის დღეს სუფრის? სუფრის თამადა ვინ ყავთ? თემური ყაველაშვილი. თემური ყაველაშვილი, მე არც ვიცი უკვე მე რამდენად ვასახელებ ამ ბატონს. ბატონ თამადას დაშინ მივედებოთ? აი ხო, როგორც თამადა ისე დალოცეთ თქვენი კლასი. ვაიმე პატრულთან გადავრეკოთ. პატრულთან არ შეიძლება დალევა. რა პირველი სადღეიდელო უკვე თქვი, მეორე მშვიდობა იყოს. მშვიდობიან დროში ყოფილიყავით, მშვიდობა გაუმარჯოს ქვეყანაზე. გაიხარეთ. კიდები ეთერში ყავს კლასელები სახელი მიხარით. თვითონ და რიგის მოვიკითხოთ, უხარე ახლოს ისვენდებით, არ ციცოს მოვიკითხოთ და ქალბატონო ციცო პირდაპირ ეთერში ხარ და მოგისმით აბა ორივე სიტყვით, რას ეტყვით თქვენს კლასელებს. გისმენ ციცო. არ იტირო. პირდაპირ ეთერში ვარ. მოგესალმებით. გამარჯობა. ჩემო ძმებო, ჩემო ძნებო, სიძეებო, პედაგოგებო, ძალიან მწდება გული, რომ ამ დროს ჩვენთან არა ვარ. არ იტირო ციცინო. ჩემი გული და სული თქვენთანაა. ჩვენი სკოლის წლებიჩემთვის ყველაზე წმინდა დამოუწყარე მოგონები, ვით არსამდე და თითოეული თქვენგანი ამ მოგონებების ნაწილი ხარ. გისურვებთ სასიამოვნო საღამოს გატარებას, ბევრ სითბოს და სიყვარულს. ლილი, ლილი გაუკავშირდი. ახლავე ერთი წუთით არ გაციცო უნდა დაგიკავშირდე. გაიხარე, გაიხარე. ციცო დაჯანიდეს, რაშიც მოვიკითხავთ, ეხლა კი ლილი ყავს ხაზზე და პირდაპირ ეთერში ხართ და გისმენთ. ჩაერთვე ლილი ის ციცო გამოჩნდა. ჩემო სიხარულებო, ჩემო სიყვარულებო. არ იტირო. ლილია, იტირე ლილი. დღეს იმხელა ბედნიერება მაჩუქეთ. იმხელა ბედნიერება მაჩუქეთ და დამაყრუნეთ იმ წარსულში, რასაც ჩვენ ბავშვობა ქვია. მე მადლობას ვუხდი ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ შეკრებაში. უღრმესი მადლობა ჩემო დოგუებო, კიდევ მაღლისე თქვენი სახის შეხედვა. ემოციებს ვერ ვფარავ. გელოდებით საქართველოში უახლოეს. მაიკო, თემური, რომანი, რომ ასეთი ღონისძიება შევხვდით და კიდევ ერთმანეთის ხილა ვიხილეთ ერთმანეთს. დიმიტრი, ციცინო, მოდი ერთად ციცინო. მინდა გადავუხადო ჩემს პედაგოგებს, ჩემს საყვარელ მასწავლებლებს, რომ ასეთები აქვსო. ტირის რომანი რომანი ტირის უყურე? ძალიან დიდი მადლობა. ასეთები ჩამოგვამალაგებია. ცხოვრება არ არის ადვილი, ცხოვრება სახლ-სახლ გადავკრიბ ხალხს, არავინ არ იცის, მაგრამ კიდევ დიდი მადლობა უფალს, რომ თუნდაც ინტერნეტით მე შემძელი მთელი სახის შეხედვა, ჩემო ძვირფასებო. ასევე მინდა იმ ჩვენი დაკარგული მეგობრების ხსოვნა არ დავიწყება. მოვიგონოთ და ჩვენ გულაში ყოფილიყო სანამ ეხლაც ვიცოცხლებთ. ჩემი გიას, ჩემი ციცოს, ჩემი ოლეგის, ჩემი თემურაზის, ელისოს, ყველას მოვიყვან და ვიწყებ ჩემო ანგელოზებო, ჩემო ჩემი თანა. მე ბევრს არ შეგაწყენთ. მე მინდა ერთი რაღაცა გავიხსენო იმ ჩვენი ბავშვობის, იმ ჩვენი წარსული ბავშვობის მოგონებიდან. მე მინდა ჩემი თემური, მინდა სულ ბედნიერი იყოს თავის საყვარელ ოჯახთან ერთად. აი ის მინდა ამდენი წლების მანძილზე არასოდეს არ დამაგიწყდება, მაშინ სოფლის ცხოვრება იყო გაზეთი. ამოჭრიდა ყველა გარდაცვლილის სურათებს გაზეთებიდან და მოიტანდა სკოლაში. გეპირებოდა თუ არ გეპირებოდა ყველას მოგვედია. მე კიდევ დიდ მადლობას გიხდით ასეთი სიყვარულისთვის, ასეთი ბედნიერებისთვის, რომ მათ მრავალი მრავალი წლების შემდეგაც გაგრძელებული იყოს. ასევე მინდა ჩვენი წარსული პედაგოგების ხსოვნა არ დავიწყება ყოფილიყოს. მაგიტი რა დღე ჩემი რუსო, პირიქით მსუბუქები აი ახლა აი სტოპ სტოპ ვიღაც წინოთ. ასევე მინდა ჩვენი დირექტორის ბატონ ილია ასდალაშვილის ოჩა ოჩა აბა თუ არ გახსენდა. ვერა მასწავლებელი არ დაგავიწყდეს მინგი ვერა. ლეილა ლეილა. ასეთი სიუპრიზისთვის. ჩემო ვარდო, დიდი მადლობა შენ, რომ ორგანიზატორობა გაუწიე ამ ჩვენ შეხვედრას. დიდი მადლობა, რომ ეს დღეს. მადლობა. ლილი ყარაბაშვილს.